Gármokétként Magal Reidingó Indoor Serials Znelia, Iho Kali, Daundobel Mama Katsur Samkharosh Rakhania Tavia Sebednira Darmikrzunia Gonish Eqore Bulivar Serialebis Satelevizio Produktsis Ert-Erti Mnishnovani Pozitsia Da Is Dghiti Dghe Upro Da Upro Metad Mnishnovani Xteba Shesabamisad Izrdeba Bazaris Da Svadasva Kveqnebisa Da Kharisqis Tsarmoeba Chndeba Alis Sezonidan Soklio Premiere Uakhlesi Turkuli Hiti Turkuli Kinosvasva Mokhmarebeli Upro Komfortuaz Nobs Taus Am Turkul Serialebis Karemoshi Adgans Upro Problem რომ ეს წარმოჩენილია ეს თქოს და უფრო ახლოს არის მათთან ანუ რაღაც ოჯახური დრამები პრობლემები აი როგორ გაათხოვონ თავისი შვილი შენ და შენს ოჯახს დაგიმტკიცებთ რომ ჩემი საცოლე мама შენის საყვარელი არ ყოფილა გენი ხანი რატომ არ შეშინებს ქვაბი იმედია მე ერთ-ერთ მაშინ არ დაიშიშინებს როცა მე შევა რა შეიძლება მალე უნდა დაიშიშინოს ინდურ სერიალებს ასე ვერც კი გავაპრავებ ასე რომ თქვა, იმიტომ რომ იქ ინდურ სერიალის იდეაში ძალიან მოწყვეტილი უნდა იყოს ქართულ რეალობას, მით უმეტეს ის სერიალი რომელიც ახლა გადის ქართულ არხებზე, იქაც სულ ოჯახური დრამები არის. სამზარეულოში ვერ შემოვალ. ვერაფერს ვერ. ვერაფერს. ვერ შევეხები. საინტერესოა დღეს ორი ვერძალს რა ჯანდაბა დაგემართათ. მეორე ვერძალიც ასეთ დღეშია. თან დილიდან. ის გადაღების ტექნიკაც კი იმდენად უცნაური და გამაღიზიანებელი არის ჩვეულებრივი მაყურებლისთვის, ანუ შეიძლება ერთი დიალოგი გრძელდებოდეს, რაღაც დიალოგიც არა, ერთი წინადადება 3 წუთის განმავლობაში მოყვებოდეს რეაქცია წინადადებას. ჩვენ მაუწყებელს მაინც გვაქვს აღებული ორიენტაცია უფრო მაღალი ხარისხის სერიალებზე და ამ შემთხვევაში ეს გულისხმობს პირველ რიგში ამერიკული და ევროპული წარმოების სერიალებს. You have no idea. მოცულობითია აი ამ ინტერვიუების ნუსხა, დაწყებული იქიდან თუ რა არხებზე და რომელ საკაბელო მაუწყებლებზე გადიოდა ეს სერიალები, სად იყო ნომინირებული. I have had to fight for everything my entire life. Castle. That's to you. Oh, sorry. ყოველთვის არა აქვს აი ამ ასეთი ტიპის სერიალებს ისეთივე მაღალი რეიტინგი, როგორიც აქვს დაუშვათ იგივე თურქულ სერიალს. ძნელი სათქმელია ახლა სად ვეძებოთ ამის მიზეზები. Makes me smile. Every year we dream to the future, whatever it may bring. I'm ready for this chance. რაღაც დიდი მაყურებელი ჩემს არასოდეს არ ეყოლება, იმიტომ რომ რა დრო შეუძლია დავთმონ რაღაც სერიალის ყურებას და რამდენი ამხელა ინტელექტუალური რესურსი მიახარჯონო სერიალს უყურე. რუტე არ ხარ ახლა. რუტე არ ნახოთ ის უფრო დაუჭერებს. რუტე არ ნახოთ.